Снабли Латвии Момгарали Тбилиси Лайма Вайкуля Хвалсагамос 8 საათზე თბილისის დიცა კონცერტო დარბაზში 2 საათიან პროგრამას წარადგენს. Მომღერალი, რომელიც 59 წლის ასაკში საგასტროლო ტურნეებს აქტიურად მართავს, ნახეთ სალომე შანშეშვილის რეპორტაჟი. Лайма Вайкуле საქართველოშია. Латвиელი მომღერალი თბილისის აეროპორტში დღეს გამთენიისას კონცერტამდე ერთი დღით ადრე ჩამოვიდა. Вайкуле საქართველოს ბოლოს 2007 წელს სტუმრობდა. Თბილისში ჩამოსვლიდან რამდენიმე საათში მომღერალი სრულიად საქართველოს კათალიკოს პატრიარქს ილია მეორეს შეხვდა. Უწმინდესმა ლაიმა ვაიკულეს ჯვარი და სპირიდონ ტრიმიფუნტელის ხატი საჩუქრად გადასცა. Შეხვედრიდან გამოსულმა მომღერალმა განაცხადა, რომ ხვალინდელ კონცერტს ილია მეორეს მიუძღვნის. Меньше слов, больше эмоций. А сети шехводрები строс ნაკლები სიტყვები და მეტი ემოცია. Მე გაკვირვებული ვარ, როგორი ნიჭიერი ადამიანია პატრიარქი. Როგორც მან თქვა, რაც მეტია ნიჭი, მით მეტია პასუხისმგებლობაც. Ძალიან ბედნიერი ვარ, რომ ასე მიმივეს და გაოცებული ვარ, რისთვის ამდენი სიკეთე ჩემს მიმართ. Გამარჩეული ხმის ტემბრისა და დახვეწილი გემოვნების პატრონი ლაიმა ვაიკულე ხვალ თბილისში საქველმოქმედო კონცერტს გამართავს. Латвиელი მომღერალი თბილისის დიცა კონცერტო დარბაზში შოუ ბალეტთან ერთად წარსდგება. Ქართველი მსმენელი ლაიმა ვაიკულეს ძველ და ახალ ჰიტებს მოისმენს.